საქართველოში რეალურად ვმუშაობდი სტაბილურად ერთ 5 წელი სამსახურში, ერთა იგივე სამსახურში, ნუ სარეკლამო სფეროში და არ იყო ისეთი პირობები, რითიც ნუ ყვაყოფილი ვიყავი, ნუ არ მიდიოდა წლები ისე, როგორც ნებისმიერ ახალგაზრდას გაუხარდებოდა და აქედან გამომდინარე, ცადე საზღვარგარეთ მეცადა ბედი. აი ესე აღმოჩნდი ისრაელში. მოვხვდი ანალოგიურ სფეროში. სარეკლამო კომპანიაში და იქაც მუშაობდი ანალოგიურად ამ სფეროში. ჩემი მიზანი ჩასვლის დღიდანვე იყო ის, რომ მომეგრობებია რაღაც გარკვეული თანხა, დაუბრუნებულიყავ ჩემ ქვეყანაში და დამეწყო საქმიანობა, ოღონდ ეს კონკრეტულად არ ქონდა გადაწყვეტილი, რაც დავიწყებდი და 18 თვე ერთი და იგივე სამსახურში გამომივიდა მუშაობა და ალბათ ეს რომ არა პანდემია, მინიმუმ კიდე წელიწადნახევარი 18 თვე გავატარებდი ისრაელში, არ იყო ჩემი სურვილი აქ დაბრუნების. უბრალოდ იქაც ლოკდაუნი რო გამოცხადდა, ძალიან გაჭირდა სამუშაო გრაფიკი, საერთოდ აღარ ქონდა, დაიკეტა ყველანაირი ობიექტები. რეალურად ან უნდა გეძებნა სხვაგან სამსახური, ან უნდა დაბრუნებულიყავი სახლში. ნუ რეალურად რო გავაცნობიერე, რომ საქართველოში იყო ცუდი სიტუაცია შექმნილი პანდემიიდან გამომდინარე, ნუ სამსახურის მოძიება ნულის ტოლფასი იყო, გადავწყვიტე ჩემი გამოცდილება და ჩემი ცოდნა მომეხმარა საკუთარი თავისთვის და გადავწყვიტე ამ პროექტის დაწყება, დაგეგმვა და განხორციელება. საერთოდ ჩემი სურვილი იყო, რომ საკუთარი ხელებით დამეწყო მშენებლობა. არ მქონდა გამიზნული 4 კოტეჯის აშენება, დავიწყე ერთით. ეს ერთი იმდენად მალე შევძელით მე და ჩემი მეგობარმა, ჩვენი ხელებით აგვეშენებინა, რომ დავამატეთ შემდეგ ორი. მერე შემდეგ კიდე ერთი მთლიანობაში გამოგვიდა 4 კოტეჯი. თითქმის ორი თვე დამჭირდა каранტინა გამოსვლის შემდეგ, რომ აი რეალურად მართლა ფიზიკურად დამეწყო რაღაც საქმის კეთება, იმიტომ რომ ქვეყანა გაჩერებული იყო, დაკეტილი იყო სავაჭრო ობიექტები, დაკეტილი იყო აი ყველანაირი მაღაზია, რომლიდანაც შეიძლებოდა რამე ელემენტარული სამშენებლო ნივთების შეძენა. ჩემი სურვილი იყო, რომ მომეწყო ისეთი გარემო, სადაც ზამთარში და ზაფხულშიც რომ დამსვენებელი შეძლებდა მოსვლას, გაჩერებას და იქნებოდა კმაყოფილი. და ჩვენი სოფელი ქმნის ამ შემთხვევაში უკვე იდეალურ პირობებს ამ ყველაფრისთვის და იყო მოთხოვნა ყოველთვის ინდივიდუალურად მდგარი კოტეჯების, სადაც შეძლებდნენ დამოუკიდებლად ყოფნას და ამ პანდემიიდან გამომდინარე ძალიან ერთმანეთს შეეწყო ეს სიტუაცია და დიდი იმედი მაქვს, რომ მალე დაამარცხებს ჩვენი ქვეყანა პანდემიას, გაიხსნება სასტუმროები და ქვეყანა დაუბრუნდება ჩვეულ რიტმს.